მოგესალმებით. მე მინდა კიდევ ერთხელ მივესალმო მაღალ სტუმრებს, რომლებიც დღეს საქართველოში ბრძანდებიან და პირველ რიგში ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს ბატონ ბეილის. ჩვენ დღეს გვქონდა შესაძლებლობა სემინარის ფარგლებში, რომელიც 93-ად ტარდება და საქართველოში უკვე მეოთხედ ტარდება. Rose-ის სემინარების ციკლი ეს არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი იმისა, რომ ნატოს წევრ ქვეყნებს და ნატოს პარტნიორ წევრ ქვეყნებს შორის გაღრმავდეს თანამშრომლობა, გაღრმავდეს ურთიერთგაგება და ოფიციალური მთავრობების წარმომადგენლებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციებს, ექსპერტებს მიეცეთ საშუალება ერთად იმსჯელონ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან და საყურადღებო პრობლემებზე. ეს სემინარი, რომელიც 3 დღის განმავლობაში თბილისში იმართება, ეძღვნება სამხრეთ კავკასიას, რეგიონის გეოპოლიტიკას, ნატოში ინტეგრაციის პროცესს და ასევე თითოეული ქვეყნის შიდა გამოწვევებს და საკითხებს. ჩვენ მოხარული ვართ კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომ წილად ხვდა მასპინძლობა ამდენი საპატიო სტუმრის, სხვადასხვა ქვეყნების ნატოს წევრი და ნატოს პარტნიორი ქვეყნების პარლამენტების წევრების სტუმრობა. განსაკუთრებით მოხარული ვარ, რომ საქართველოს პარლამენტია მასპინძელი ამ ღონისძიების და ეს სემინარი იქნება მორიგი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი წინ საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზაზე. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს გზა არც ერთის ქვეყნისთვის არ ყოფილა მოკლე და განსაკუთრებით რთული და ეკლიანი აღმოჩნდა საქართველოსთვის. მაგრამ ამ სირთულეებმა არ უნდა დაგვაბრკოლოს არც ჩვენ და არც ჩვენი პარტნიორები, ნატოს წევრი სახელმწიფოები და ის გადაწყვეტილება, რომელიც 2008 წელს ბუქარესტის სამიტზე იქნა მიღებული, უნდა შესრულდეს. მე დღეს ამის თაობაზე ვიხუმრე კიდეც. პრეზიდენტმა შევარდნაძემ დააკაკუნა ნატოს კარზე. 5 წლის შემდეგ პრეზიდენტ სააკაშვილს უთხრეს, რომ ეს კარები ღიაო და ახლა პრემიერ-მინისტრმა და მე ვიკითხეთ, შეგვიძლია თუ არა ამ კარებში შემოსვლა. ჩვენ პასუხი მივიღეთ, რომ შეგვიძლია შესვლა, მაგრამ სიჩქარე არ იქნება სწორი. მაგრამ მუდმივად წინ უნდა ვიაროთ და ეს სემინარიც და სხვა ღონისძიებები, რომელიც იგეგმება, ამისი ნათელი მაგალითია. მე მქონდა საშუალება ბატონ პრეზიდენტთან ცალკეც მესაუბრა. ჩვენ შევეხეთ ძალიან ბევრ თემას. ყველა იმ საკითხს, რაც საქართველოს ნატოში გაწევრიანებისთვის აუცილებელია, ეს სამხედრო მიმართულება იქნება თუ დემოკრატიის მიმართულება და შევთანხმდით, რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეა ყოველთვის მზად იქნება გამოეხმაუროს ჩვენს საჭიროებებს და იყოს ჩვენს გვერდით როგორც ინსტიტუტი, რისთვისაც მე ძალიან დიდი მადლობა მინდა მოვახსენო ბატონ პრეზიდენტს. Well, Mr. Speaker, you posed that question about whether and when the door will open in your speech to the seminar this morning. And the only people who can answer that question are the North Atlantic Council, the ruling body of NATO. But from the NATO Parliamentary Assembly, I would say the door most certainly is open. And we remain absolutely confident that Georgia will join NATO. There are still issues on the road which need to be resolved, but we wish to work with you, the Parliament of Georgia, and through you, the government of Georgia, to ensure that you get to the end of the road. ბატონო თავმჯდომარევ, თქვენ დღეს სემინარზე დასვით ამგვარი შეკითხვა თუ და როდის გაიღება ნატოს კარი საქართველოსათვის.
მინდა მოგახსენოთ, რომ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა შეუძლია მხოლოდ ნატოს საბჭოს, მაგრამ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სახელით მოგახსენებთ, რომ ეს კარი არის ღია და ჩვენ აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ, რომ საქართველოს შევა ამ კარში. მხოლოდ მინდა ვთქვა, რომ არის გარკვეული საკითხები, რომლებიც კვლავაც საჭიროებს მუშაობას და ჩვენ იმას გამოვთქვათ, წმენას გამოვთქვათ, რომ საქართველოს პარლამენტთან, საქართველოს მთავრობასთან ერთად ვითანამშრომლებთ ამ საკითხების გადასაჭრელად. Thank you. As you know, the NATO Parliamentary Assembly brings together members of parliament from all the NATO countries, and many other countries are associate members, and just a few, such as Georgia, have a special bilateral relationship with our assembly. როგორც მოგეხსენებათ, ნატოს საპარლამენტო ასამბლეა აერთიანებს ნატოს წევრ ქვეყნებს, ნატოს ასოცირებულ წევრ ქვეყნებს და მხოლოდ რამდენიმე ქვეყანა, ცოტა ქვეყანა ისეთი, როგორც საქართველო, რომელსაც აქვს სპეციალური ურთიერთობები ნატოსთან, ნატოს საპარლამენტო ასამბლეასთან. The Assembly's relationship with Georgia is built on a sense of friendship and a commitment to shared values. ასამბლეა ეფუძნება მეგობრობას და გაზიარებულ ფასეულობებს საქართველოსთან თანამშრომლობაში. And as I've just said, the Assembly strongly supports Georgia's goal of Euro-Atlantic integration and specifically its aspiration to NATO membership. და როგორც მე უკვე მოგახსენეთ, საპარლამენტო ასამბლეა მყარად უჭერს მხარს საქართველოს ევროინტეგრაციის მისწრაფებებს და მის მისწრაფებებს გაერთიანდეს ნატოში. Such membership is, of course, based on qualifications, and Georgia certainly already meets many of those. რასაკვირველია, ეს წევრობა დამოკიდებულია კვალიფიკაციაზე და საქართველო უკვე ბევრ ამ მოთხოვნას, ბევრ ამ კვალიფიკაციას აკმაყოფილებს. Georgia is a magnificent contributor to the NATO-led International Security Assistance Force in Afghanistan, and we all acknowledge the enormous sacrifices Georgia is making to help build a more secure and stable future for the Afghan people. საქართველო გახლავთ ერთ-ერთი არაჩვეულებრივი, ერთ-ერთი წარმატებული მონაწილე საერთაშორისო სამშვიდობო ოპერაციის ISAF-ისა ავღანეთში და ჩვენ ვაფასებთ, მაღალ შეფასებას ვაძლევთ იმ წვლილს და იმ სხვებს, რასაც საქართველო იღებს, იმისათვის, რომ ავღანეთის მოსახლეობას, ავღანეთის ხალხს ჰქონდეთ მშვიდობიანი და სტაბილური მომავალი. We are well aware that parts of Georgia are under occupation, and our Assembly believes that Georgia's territorial integrity must be restored. We also believe that the measured and highly constructive way that Georgia is striving to bring this about is to be commended, and we support it. ჩვენ მოგეხსენება, რომ საქართველოს ნაწილი იმყოფება ოკუპაციის ქვეშ და კვლავაც ვიმეორებ, რომ ჩვენ ვუჭერთ მხარს იმას, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა უნდა აღდგეს და ამ მიმართებით განსაკუთრებით ხაზს უსვამთ მოწონებით საქართველოს კონსტრუქციულ მიდგომას. During our meetings here in this seminar, we'll discuss this matter along with some of the other security challenges in the South Caucasus. We'll also discuss Georgia's reform agenda and the consolidation of Georgia's democracy. ჩვენ სხვა საკითხებთან ერთად ეს საკითხებიც განვიხილეთ დღეს სემინარზე, ისევე როგორც სხვა უსაფრთხოების საკითხები, ის გამოწვევები, რაც დგას საქართველოს წინაშე და დემოკრატიული რეფორმები. First thing this morning, during the meeting of our Georgia NATO Interparliamentary Council, I had the opportunity to hold a frank exchange on some of these issues with members of the Georgian delegation from both the ruling party and the opposition, the Georgian delegation to the NATO Parliamentary Assembly, and I look forward very much to further such meetings over the next 2 days. მინდა მოგახსენოთ, რომ ეს საკითხები იყო გულახდილად განხილული დღეს ჩვენს პირველ შეხვედრაზე, საპარლამენტო საბჭოს შეხვედრაზე, რომელიც შედგა საქართველოს დელეგაციის წევრებთან, საპარლამენტო დელეგაციის, რომელშიც შედიოდნენ როგორც მმართველი პარტიის, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები და კვლავაც ველოდები მოუთმენლად ამ თანამშრომლობას და ამგვარ შეხვედრებს. Thank you, Mr. Speaker, for hosting this important seminar and for your good and close relationship with our Assembly. დიდი მადლობა ბატონო თავმჯდომარე ამ არაჩვეულებრივი ორგანიზებისთვის, ამ შეხვედრისათვის და თანამშრომლობისათვის ნატოს საპარლამენტო ასამბლეასთან. დიდი მადლობა. შეკითხვები შეიძლება? სხვა თემებზე მე მოგვიანებთ.
Personally, I cannot give a commitment because I speak for the parliamentary scrutiny body rather than for NATO itself. So the timetable I can't predict, but I believe that the commitments given by NATO to Georgia's membership are absolutely firm, and it is for NATO to determine the date when your accession takes place, and we will not allow Russia or anybody else to exercise a veto over that. მოგახსენებთ რომ მე ვერ ავიღებ ახალ ვალდებულებას და ვერ გიპასუხებ ცალსახად, იმიტომ რომ მე და ჩვენ პასუხისმგებელი ვართ უფრო საპარლამენტო ზედამხედველობაზე და თვითონ ნატომ უნდა გასცეს ამ შეკითხვას პასუხი. რასაკვირველია ახლა დროს ზუსტად დროის მონაკვეთს ვერ დავასახელებ, პერიოდს პროგნოზირებას ვერ მოვახდენ, მაგრამ შემიძლია ვთქვა რომ ნატოს გადაწყვეტილება არის მყარი, ურყევი და აქ უკვე დროის მომენტია და ერთი რამ შემიძლია ვთქვა რომ რუსეთი ან ვინმე სხვა ვერ შეუშლის ხელს ამ პროცესის განხორციელებას. ეგ საქართველოს ხელისუფლების პოზიციიდან გამომდინარე, პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ რომ ჩვენ ამ საკითხებზე როდის გახდება საქართველოს ნატოს წევრი არ ვსაუბრობთ ცნობილი ტერმინებით. ამიტომ მე არ ვამბობ რომ ჩემი პარლამენტის თავმჯდომარეობის პირველი ვადის განმავლობაში მოხდება ეს თქო, ან რაიმე მსგავს. გახსოვთ თქვენ ამ ტიპის დაპირებები, ეს არ არის სწორი და სერიოზული. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ ყოველდღიურად გრძნობდეთ პროგრესს. არ უნდა შეიცვალოს მიმართულება და არ უნდა დაიკარგოს ტემპი. და თავად პროცესი, ნატოში ინტეგრაციის პროცესი. ეს არის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ქვეყნის უსაფრთხოების და სტაბილურობის. თავად პროცესის მნიშვნელობა არ უნდა დაგვავიწყდეს. და ეს პროცესი რაც უფრო ღრმავდება, მისი მნიშვნელობა კიდევ უფრო მაღლა იწევს. ამიტომ ჩვენ პრაგმატულად, რეალისტურად, მაგრამ მტკიცედ უნდა ვიაროთ ამ მიმართულებით და ჩვენიერ დღეს ეს ყველაფერი მოხდება კიდეც. I think the outcome of the election stands Georgia in good stead, not because there's been a change of government, that's entirely a matter for the Georgian people, but because of the way both the former government and the new government handled the transition of power. This showed that Georgia is strengthening and consolidating its democratic institutions. And while NATO is a security alliance, it is also an alliance of countries which share democratic values. So this election and the outcome of the election is something that has, I believe, greatly strengthened the regard that Georgia is held in by countries in the NATO alliance. მინდა მოგახსენოთ, რომ 2012 წლის არჩევნები ნამდვილად კარგი შედეგის მომტანი იყო, კარგად დაახასიათა საქართველო. არა იმ შედეგის მხრივ მე ვგულისხმობ, რაც მიღებულ იქნა, ეს მიგვაჩნია, რომ სრულად ეს არის საქართველოს მოსახლეობის, ქართველი ხალხის გადასაწყვეტი ამ არჩევნების შედეგი. არამედ იმ ფაქტის გამო, რომ ძალაუფლების გადაცემა მოხდა მშვიდობიანი გზით და ეს გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ არის რეალურად პროგრესი დემოკრატიის, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების გზაზე და ნატო მოგეხსენებათ არის ალიანსი, უსაფრთხოების ალიანსი, მაგრამ ამავდროულად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიული ფასეულობები, დემოკრატიული ღირებულებები და ინსტიტუტები და ამიტომაც ეს არჩევნები, მისი შედეგები, ეს მშვიდობიანი გადაცემა ხელისუფლების იყოს ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი და დადებითი ნაბიჯი ამ გზაზე. ამ საკითხზე ბევრი ფორმატი არსებობს ქვეყნის ურთიერთობის ნატოსთან. პირველ რიგში
საქართველოს ნატოს კომისია, რომელიც ამ კონკრეტულ საკითხებზე მუშაობს, მოგეხსენებათ, ყოველწლიურად იქნება კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომლის შესრულებაზე დიდადაა დამოკიდებული ჩვენი პროგრესი. მინდა გითხრათ, რომ ყველა მიმართულებით, ამ მიმართულებითაც საქართველოს აქვს ნაკისი ვალდებულებები და დეკლარირებული ამოცანები პროგრესის სახეზეა. დემოკრატიული ინსტიტუტების სისუსტე, მოგეხსენებათ, ხშირად იყო ხოლმე მოხსენიებული როგორც ერთ-ერთი ჯერ კიდევ მოუგვარებელი პრობლემა. ოქტომბრის არჩევნების შემდგომ პერიოდში და კიდევ უახლოეს თვეებში ჩვენ სრულიად ნათლად და მკაფიოდ დავანახებთ პირველ რიგში ქართველ ხალხს და ასევე ჩვენს პარტნიორებს ნატოში, რომ ამ მიმართულებით სერიოზული წინსვლა, სასამართლოს დამოუკიდებლობა, მედიის დამოუკიდებლობა, კანონის უზენაესობა და აგრეთვე საქართველოს როგორც სახელმწიფოს მეტი სერიოზულობა, საიმედოობა და განჭვრეტადობა ჩვენი მოქმედებების. ამ თვალსაზრისით მე დღის განმავლობაში არაერთი მონაწილისგან მოვისმინე მათი უკიდურესად დადებითი შეფასება პრემიერ-მინისტრის მიერ რუსეთთან დიალოგის საწარმოებლად სპეციალური წარმომადგენლის დანიშვნის თაობაზე. ანუ ჩვენგან, ქართველებისგან, ქართული სახელმწიფოსგან ჩვენი პარტნიორები ელიან, რომ ჩვენ თავად ასევე ვიქნებით უფრო მოქნილნი და მეტს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ის პრობლემები დავარეგულიროთ, რაც ჩვენი ნატოსთან ურთიერთობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. ჩვენ ემოციური განცხადებებისგან ყველა მიმართულებით, ნატოს მიმართულება იქნება ეს თუ რუსეთის მიმართულება, უნდა გადავიდეთ პრაგმატულ შედეგზე ორიენტირებულ პოლიტიკაზე. ეს ხდება და ესაა ერთ-ერთი ჩვენი საშინაო დავალება, მე ვიტყოდი.